ახლა კი საუბარს ზღვისპირეთში, კერძოდ კი აჭარაში მნიშვნელოვან მოვლენებზე, მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ, ტურისტულ განათლების, სპორტის და სოციალურ პროექტებზე ვისაუბრებთ და ამ პროექტების და მიმდინარე პროცესების შესახებ თავად აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ბატონი თორნიკე რიჟვაძე გვიამბობს. დილამშვიდობისა, მადლობა ბრძანებისთვის, მადლობა რომ დილა ადრიან შემოგვიერთდით და ამ მნიშვნელოვან თემაზე უნდა გვესაუბროთ. პირველ რიგში დავიწყოთ, მოდით საუბარი აჭარაში მუყაოს ქალაქის შესახებ, რომელიც სადღაც ერთი თვის წინ დაანონსდა, რომ ამ ქალაქის რეაბილიტაცია, განახლება, ახალი კორპუსების მშენებლობა იგეგმება. მოდით თავიდან მოგვიამბობთ ისტორიის შესახებ, ეს ქალაქი როგორ როდის დაფუძნდა და რა არის ის ინიციატივა, რაც აჭარის მთავრობას გააჩნია, რომელიც პრემიერის მხარდაჭერითაც სარგებლობს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დილამშვიდობის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს ბათუმში, აჭარაში, ეგრეთ წოდებული მუყაოს ქალაქის პრობლემა იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი სოციალური გამოწვევა, პრაქტიკულად ეს იყო სოციალური კრიზისი, სადაც დასახლებაში ცხოვრობს დაახლოებით 1000-ზე მეტი ბავშვი ოჯახებთან ერთად და იყო უმძიმესი როგორც ყოფითი, ასევე ჰიგიენური პირობები. შესაბამისად, ჩვენ ბოლო 6 თვის განმავლობაში ყოველდღიურ რეჟიმში ვფიქრობდით თუ როგორ უნდა გადაგვეწყვიტა აღნიშნული პრობლემა და ეტაპობრივად როგორ უნდა მომხდარიყო იქ მაცხოვრებელი ოჯახების პირობების გაუმჯობესება. 1700-ზე მეტი ოჯახია დასახლებული მუყაოს ქალაქში, თუ არ ვცდები, ხო? ჩვენ გავაკეთეთ აღწერა კომისიამ, სამთავრობამ და დაახლოებით 1700-ზე მეტი შენობა ნაგებობა აღირიცხა, თუმცა ეს ავტომატურად არ გულისხმობს, რომ ამდენივე არის ოჯახი, მაგრამ ეხლა კომისია პარალელურ რეჟიმში მუშაობს ყოველდღიურად 600-მდე მეტი განცხადება არის დამუშავებული. ჩვენ მივიღეთ პრინციპული გადაწყვეტილება, რომ იქ უნდა აშენდეს შესაბამისი საცხოვრებელი ბინები და უკვე კომისიის შედეგების მიხედვით ამ ანალიზის საფუძველზე ჩვენ შევძლებთ მოვახდინოთ უკვე აშენებული ბინების გადაცემას იმ ოჯახებისთვის, რომლებიც წლები არიან უსახკაროები, უქონელები და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ იქ მაცხოვრებელი ოჯახების პირობები დღითიდღე გაუმჯობესდეს და ჩვენ როგორც პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ვალდებული ვართ ვიზრუნოთ თითოეულ ადამიანზე, განსაკუთრებით ბავშვებზე და სწორედ ამიტომ იყო მიღებული ეს გადაწყვეტილება. გავრცელდა ასევე ინფორმაცია, რომ არსებობს გარკვეული ოჯახები, რომელთაც სხვა საკუთრებაც გააჩნდათ, ანუ აქ ბინებს აქაც სარგებლობდნენ, თუმცა სხვა დაგირავებული ჰქონდათ და სხვაგანაც აღმოაჩნდათ ბინები. ამ მიმართულებით აღრიცხვის პროცესი ცოტა ხო არ გართულდა, ვიცი რომ ბევრ განაცხადს დღიურად ვერ უმკლავდებოდა. ეს პროცესი და მათაც თუ დააკმაყოფილებთ, ესეც საინტერესოა. ეს პროცესი არის პარალელურ რეჟიმში ადმინისტრაციული წარმოების საფუძველზე დგინდება ის კონკრეტული გამცხადებელი ოჯახები, თუ ფლობენ ალტერნატიულ ფარდს, ან თუ ირიცხება მათ სახელზე აჭარის რეგიონში ან საქართველოში რაიმეს სახის სხვა ქონება, ან თუ აქვს კომპენსაცია მიღებული და ბუნებრივია ჩვენ საბოლოოდ შევჯერდებით იმ კრიტერიუმებზე და იმ პრიორიტეტულ ჯგუფებზე, რომ უსამართლობის განცდა არ დარჩეს არც ერთ ადამიანს აჭარაში განსაკუთრებით ამ კონკრეტული პროექტის რეალიზების საფუძველზე. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა დავაზუსტო, რომ როცა საქმე ეხება 1000-ზე მეტ ბავშვს, ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება დავკარგოთ ერთი წუთი, ერთი დღე და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი პარალელურ რეჟიმში მუშაობს. და უნებრივია ის ფორმალური ნაწილი ძალიან მალე იქნება დაზუსტებული და ჩვენ გვექნება ის კონკრეტული კრიტერიუმები, რომლებიც შეძლებს ერთის მხრივ სამართლიან განაწილებას აღნიშნული საცხოვრებელი ბინების, მეორეს მხრივ კი გრძელვადიანად მოაგვარებს აღნიშნულ მნიშვნელოვან პრობლემას და კრიზისს ესე ვიტყოთ. ასევე მნიშვნელოვანია, ბოდიში გაწყვეტინებ, ასევე მნიშვნელოვანია სოციალური დანიშნულების სხვა ობიექტების მშენებლობა, საუბარი იყო ამბულატორიის, ბაღების და სკოლების მშენებლობაზე, რომლებიც დაანონსდა გეგმაში არის თუ არა ისევ კვლავ ეს ძალაში. სამწუხაროდ დღემდე აღნიშნულ დასახლებას უწოდებდნენ ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქს და ჩვენ გვაქვს ძალიან ჯანსაღი და ობიექტური ამბიცია, რომ ეს მართლა გადავახდინოთ ახდენილი ოცნებების ქალაქად და რა თქმა უნდა ის ყველა ინფრასტრუქტურა, რომელიც ამ დასახლებას ესაჭიროება, იქნება ეს ბაღები, იქნება ეს სკოლა თუ სათამაშო მოედნები, რა თქმა უნდა აუცილებლად გაკეთდება. ძალიან კარგი. ვინ ცხოვრობს იქ? რა დასახლება? ეკომიგრანტები ხო? რამდენად? ძირითადად არიან სოციალურად შეჭირვებული ოჯახები, ძირითადად არიან ეკომიგრანტები, რომლებიც წლების განმავლობაში
სხვადასხვა მიზეზების გამო სამწუხაროდ უყურადღებოდ იყვნენ, სამწუხაროდ ვერ მოხდა მათი დაკმაყოფილება, მათ ზრუნვა და რა თქმა უნდა, ეხლა დადგა დრო, როცა ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ყველა ამ ადამიანს. მოდით საუბარი ტურიზმის განვითარების მიმართულებით განვაგრძოთ. ვიცი რომ აჭარის წარმომადგენლობა იმყოფებოდა ესტონეთში ტურიზმის გამოფენაზე, სადაც როგორც ნახე ინფორმაცია როგორც გავრცელდა მნიშვნელოვანი შედეგებით წამოვედით. ალბათ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ბათუმისთვის და ზოგადად აჭარისთვის არის სეზონურობა და სეზონურობა რაც გულისხმობს მხოლოდ სეზონზე აქტივობას ამ რეგიონისა. როგორია მთავრობის გეგმა 4-ვე სეზონის ხელშეწყობისთვის, თქვათ რა გზები და რა სტრატეგია გაქვთ? ტურიზმი არის მართლაც როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით აჭარისთვის ეკონომიკის წამყვანი ლოკომოტივი და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია ეს სფერო განვითარდეს დინამიურად და კიდევ უფრო მეტი ტურისტი შემოვიდეს ჩვენს ქვეყანაში. წელს უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება მიღწეული. ეს არის პირველი უპრეცედენტო შემთხვევა, როცა ევროპის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დედაქალაქიდან, ტალინიდან ბათუმში განხორციელდება პირდაპირ ჩარტერული რეისები. ეს ხდება პირველად და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტი ევროპელი ტურისტი ეწვევა ჩვენს რეგიონს, ბათუმს. რაც შეეხება ზოგადად ტურიზმის განვითარებას რეგიონში, ჩვენ გვსურს და რა თქმა უნდა გრძელვადიანად გეგმავთ, რომ ტურიზმი გახდეს 4-ვე სეზონზე აქტიური და ამ მიმართულებით როგორც სამთო-სათხილამურო კურორტების განვითარების კუთხით, ასევე რა თქმა უნდა საზაფხულო, საზღვაო ტურიზმიც არის მნიშვნელოვანი. ძალიან აქტიურად ვითარდება გოდერძის უღელტეხილზე სამთო-სათხილამურო კურორტი. წელს კიდევ ჩვენ ვაპირებთ, რომ დამატებით მეტად გავაძლიეროთ ინფრასტრუქტურულ ნაწილში და ამას ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე უხთოვლიანი ადგილია საქართველოში გოდერძის და გასულმა დღეებმაც დაადასტურა, რომ ეს არის ადგილი, სადაც თოვლის ნაკლებობას ნამდვილად არ ურჩიეთ. მარტშიც კი და შეიძლება აპრილშიც გადავიდეს. სტატისტიკას რო გადავხედოთ, გასული წელი 2018 წელი გამოირჩეოდა ტურიზმის ნაკადის ზრდით. სადღაც მე მგონი რეკორდული იყო ამ კუთხით 15%-იანი ზრდა 16%-იანი ზრდა ჰქონდა. რა მოლოდინები გაქვთ 2019 წელს თქვა წინა წელთან შედარებით? რა თქმა უნდა გვინდა რომ შედეგი გავამჯობესოთ. შედეგი გამოვიჯოთ. ძალიან კარგი. ახლა ვისაუბროთ მოდით განათლების და სპორტის მიმართულებითაც. სპორტული ძალიან დიდი მოვლენა იყო გასულ წელს ოქტომბერში, როდესაც ჭადრაკის ოლიმპიადას უმასპინძლა რეგიონმა. რა შედეგები ჰქონდა, თქვათ, აჭარაში გამართულ ამ ოლიმპიადას, რა გავლენა ექნება თქვენი აზრით, თქვენი შეფასებით ტურიზმზე და ზოგადად სხვა სპორტულ, ვიცით რომ სტადიონი შენდება, რომელიც საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი იქნება, მოკლედ რომ მიმოხილვა გავიკეთოთ ამ მხრივაც. რა თქმა უნდა, ტურიზმის განვითარებისთვის და ზოგადად აჭარისთვის, როგორც 4 სეზონზე მიმზიდველი დანიშნულებისთვის მნიშვნელოვანია გქონდეს აქტივობები, მათ შორის სპორტული აქტივობები და განსაკუთრებით კი საერთაშორისო მასშტაბის, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას თუნდაც არა სეზონზე მოვიზიდოთ ძალიან დიდი პუბლიკა. ჭადრაკის ოლიმპიადა იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა აჭარაში და ყავდა დაახლოებით 4000-მდე ვიზიტორი და პრაქტიკულად დატვირთული იყო ყველა სასტუმრო აჭარაში და უნებრივია განსაკუთრებით მახარებს ის ფაქტი, რომ წელს სპორტის დედაქალაქებისა და ქალაქების ასოციაციამ ევროპაში ბათუმი დაასახელა წლის სპორტულ ქალაქად. ბუნებრივია ეს არის ეს წელს მოხდა? დიახ, ეს მოხდა, მაგრამ 2009 წლის 2019 წლის სპორტულ ქალაქად არის აღიარებული. რა თქმა უნდა, ეს არის კარგი აღიარება, თუმცა ამავე დროს საკმაოდ დიდ პასუხისმგებლობას გვაკისრებს და გულისხმობს ეს პასუხისმგებლობა. გვინდა რომ როგორც ინფრასტრუქტურულ ნაწილში, სპორტული ინფრასტრუქტურის ნაწილში, ასევე რა თქმა უნდა, ზოგადად სპორტული ღონისძიებების ნაწილში კიდევ უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო გავხადოთ ჩვენი ქალაქი, ზოგადად რეგიონი, დაახლოებით 200 მილიონამდე საჯარო ფინანსები იხარჯება სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობაში. ეს არის სტადიონი, რომლითაც დარწმუნებული ვარ, როგორც აჭარაში, ასევე მთლიან საქართველოში ვიამაყებთ, ეს იქნება UEFA-ს მეოთხე კატეგორიის 20000 ადამიანზე გათვლილი სტადიონი, ძალიან წარმატებით ხორციელდება. სხვადასხვა გუშინდელი კადრებია ეს, რომელიც გავრცელდა და ძალიან მნიშვნელოვანია. თითქმის
გეგმა გრაფიკს უკვე უსწრებს მშენებელი კომპანია, ამავე დროს სპორტული კომპლექსის შენდება და რა თქმა უნდა ეს გვაძლევს ძალიან ობიექტურ საფუძველს, რომ კიდევ უფრო მეტი სპორტული ღონისძიება ჩატარდეს ქალაქში. ამავე დროს მინდა ხაზი გაუსვა, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ ჩვენ დავაანონსეთ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები სპორტის და ახალგაზრდობის მიმართულებით. აქამდე არსებობდა სპორტის და ახალგაზრდობის დეპარტამენტი ერთიანი უწყების ქვეშ და ბოლო მთავრობის ხდომაზე აჭარაში უკვე მოხდა ახალგაზრდობის კომპონენტის გამოყოფა. ჩვენთვის ახალგაზრდები და რა თქმა უნდა განათლებული ახალგაზრდები წარმოადგენს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ზოგადად რეგიონისთვის და რა თქმა უნდა ქვეყნისთვის. სწორედ ამიტომ ვაპირებთ, რომ ახალგაზრდებს შეუქმნათ კიდევ უფრო მეტი мотиваცია და სახელმწიფო მოახდინოს მათი იდეების რეალიზაცია, სტიმულირება. გულისხმობთ ალბათ ტექნოპარკს და უნივერსიტეტებს, საერთაშორისო უნივერსიტეტებს, ხო? ეს გულისხმობ როგორც ფორმალურ, ასევე არაფორმალურ ხელშეწყობას ყველა იმ ღონისძიებებში, აქტივობებში, რომლებიც ახალგაზრდებისთვის არის აქტუალური, ასევე მათ საერთაშორისო პროგრამებში მონაწილეობას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის, ხარისხიან განათლებაზე ხელმისაწვდომობას და ეს ხელმისაწვდომობა ჩვენ უნდა შევქმნათ აჭარაში. დღეს მოქმედებს რამდენიმე უნივერსიტეტი, თუმცა გვინდა რომ მათი არჩევანი პირველ რიგში გავხადოთ მრავალფეროვანი და ამავე დროს რა თქმა უნდა ეს განათლება იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის. ძალიან კარგი. ყველა მუნიციპალიტეტში. დიდი მადლობა. სასაუბრო თემა ბევრია, თუმცა ჩვენი დრო ამოიწურა. მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის და მნიშვნელოვანია ყველა ეს თემა, რაზეც საუბრობდით და წარმატება გისურვოთ ამ მიმდინარე პროექტებზე. მაყურებელს კი შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახდათ აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე.